и не на СМИДе многие объединяются в кооперативы для того, чтобы пользоваться льготами. Однако, по оценке экспертов, эффект от кооперативов будет тогда, когда будет использоваться свои объединения с целью сотрудничества и в бизнес-интересах. Какой потенциал имеет кооперативы из Нинасминды для выхода на еврорынок, мы поговорим с председателем кооператива Садха, с Валерием Царукяном. Когда продукция соответствует европейским стандартам, это уже не проблема вынести европейский рынок. Для этого надо иметь, значит, менеджмент хороший, кооператив. Приглашаем хороших менеджеров, которые знают свое дело и могут вынести, значит, готовые продукции европейский рынок. Без земледелия, без кормовой базы просто невозможно, допустим, иметь хорошее животноводство. Первоначально надо создать кормовые базы на основе этого, чтобы мы могли уже развивать животноводство. И цель которого, конечно, это молоко и молочные продукции, и мясо тоже. Арам Егоян уже больше 20 лет занимается пчеловодством и свою продукцию продает на местном рынке. Но еще никогда он свою продукцию не вывозил на европейский рынок. Որ թուլդան արդահանել Եվրոպա դեպի։ Ինչալ տարի դաժե տղաս Թուրքիա է գնաց տարավ, ընդեղ ընդամենը տամաշին 3 կիլո թուրդ բուդային, տարել են էի ընդեղ մեջին ողագ են կան առակ աշխատի, որ ես տղաց կենեն ավել, ընդեղ փոս չեն դա, որ կեզ են մեղը վերցիր, ընդեղ իշկան հիշեմ գը 70 լիրիր, բայց իրենք իստեղ վերոցել էին 15 լարում հաշվում։ Руководитель информационно-консультационного центра при Министерстве сельского хозяйства Армен Амирханян говорит, что проводится всяческая поддержка сельхозкооперативам, что поможет для развития сельского хозяйства. Программа помощи сельскохозяйственным кооперативам в двух направлениях. Первое – это поддержка пчеловодов, и второе – это поддержка переработки молока. Экспорт грузинского меда на европейский рынок, в частности, на данном этапе актуален вопрос создания кооператива второго уровня, как я уже сказал, который будет расположен в горе, то есть производство. Для этого выделяется огромная, довольно-таки внушительная сумма. Недавно руководитель агентства по развитию сельхозкооперативов Георгий Мишеладзе встретился с членами кооперативов, где представил программу помощи сельхозкооперативов, а именно поддержка пчеловодов и поддержка по переработке молока. Ეფუტკრეობის პროგრამის ფარგლებში შეიქმნება ერთიანი ძლავრი თაფლის გადამამუშავებელი საწარმო, რომელიც გადაეცემა გარკვეული შეღავათიან ფასში кооперативებს, кооператив მეორე დონის кооперативს, რომელშიც გაერთიანებული იქნება მინიმუმ 35 кооперативი და შესაბამისად ამ кооперативში გაერთიანებულ ფერმერებს აქვს მიეცემათ შესაძლებლობა, რომ მათ მიერ წარმოებული თაფლი გადაამუშავონ ერთიანად დიდ ქარხანაში და შესაბამისად ერთგვაროვანი დაფასოებული, ეტიკეტირებული სასაქონლო სახემიღებული პროდუქტის რეალიზაცია მოახდინონ, რაც თავისთავად მათ მიცემთ შესაძლებლობას, რომ უფრო მეტი შემოსავალი მიიღონ. მეფუტკრეობის პროგრამის ფარგლებში საკუთრებაში გადაეცემათ სახელმწიფოს მიერ აშენებული ერთიანი მძლავრი საწარმო 30%-იანი გამოსყიდვის გზით. Რაც შეეხება რძის გადამამუშავებელ საწარმოების პროგრამას, პროგრამის ფარგლებში საჭირო აღჭურვილობას, ეს არის ტონანახევარი და სამტონიანი რძის გამაცებელი ავზები, შესაბამისი რძის მიმღები პუნქტისათვის საჭირო აღჭურვილობა სრული, ეს არის სასწორი, ეს არის კერხევები, ეს არის ავზები, ეს ამასთან ერთად მიეცემა კიდევ რძის გადამამუშავებელი აღჭურვილობა, რათა ყველია წარმოონ, ეს არის პასტერიზაციის დანადგარები 500 ლიტრიანი, შრატის გამომცლელი და
ყველის მასის შემქმნელი აღჭურვილობა და ასე შემდგომ. Ანუ სრული აღჭურვილობა რძის მიღებიდან ნედლი ყველის წარმოების ჩათვლით სრულ აღჭურვილობას 100%-იანი გრანტის სახით სახელმწიფო საჩუქრის სახით გადაცემს კოოპერატივებს, ხოლო თანამონაწილეობა ეს იქნება შესაბამისი ფართის შენობის მშენებლობა, რომელიც შესაბამისობაში იქნება სურსათის ეროვნული სააგენტოს სტანდარტების მოთხოვნით. თაფლის მწარმოებელ კოოპერატივებს საწარმოოს ფარგლებში, სწორედ ამ მეორე დონის კოოპერატივის ფარგლებში, ევროკავშირის ბაზარზე და სხვა ქვეყნების ბაზარზე გაიტანონ, ოღონდ ამისათვის საჭიროა ერთგვაროვანი დიდი რაოდენობის პროდუქტის შექმნა. სწორედ ეს საწარმო აძლევს, თაფლის გადამამუშავებელ საწარმო აძლევს, რომ თუნდაც ნინოწმინდაში წარმოებული თაფლი მოხდეს ერთიან საწარმო ციკლში და მოახდინონ მისი გადამუშავება და ერთიანად მოხდეს საზღვარგარეთ გატანა.